Sugdidis განვითარების ცენტრის ინიციატივით დღეს ზუგდიდში საახალწლო კარნავალი გაიმართა. განვითარების ცენტრის ოფისიდან ახალგაზრდებმა საახალწლო მსვლელობა მოაწყვეს და ქალაქის ცენტრში ფლეშმობი გამართეს. Კარნავალს საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკის გამგეობის თავმჯდომარე ანდრო ბარნოვიჩი შეუერთდა. ბარნოვი საახალწლო კარნავალის ტრადიციის დამკვიდრებას მიესალმება. Ich bin in der Schule, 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 Da sagt uns Kargi Traditions Schaigarat, das ist mir also sehr gut, weil mit der Rotschwein da, da hat es mir schon etwas Zeimitz, Zeimsatz, Schädelbaum da, vor, da hat es mir auch noch Gava Khalisot, Hertmaneti, Gava Khalisot, Hertmaneti, Schore Bada, das ist heute einmal so gekettet, wir wollen schon gekettet, Bauch so, wie ich meine, Brot, mehr, die hat Kamer, ich war, muss nur Gada Womat. Das muss aber so wie die Tamok, der Blubs, der Eurointegrationsatz, ქალაქში არ არის ჩვენ დღეს ოფ პირველები და შევცხებით რომ ყოველწლიურად დავაკვირდოთ ეს ტრადიცია. ამ ტრადიციის შესაბამისად ჩვენ ყველაფერ ცუც რაც იყო გასულ წელს მაშორიცო ცუდ ჩვევებს დღეს დავწერთ ესე საჯაროდ და გავატანთ წინა წელს. Კი ლოცა დამდეგ შაბა ახალწელს გისურვებთ ყოველივე საუკეთესოს ზუგდიდის განვითარების ცენტრმა გააკეთა ფლეშმობი ამით გაუხალისა ზუგდიდის ცხოვრობლებს წინა სადღესასწაულო განწყობა ახალგაზრდები კარნავალისთვის დიდი ხანია ემზადებიან. ახალგაზრდების სურვილია კარნავალი ჩვენს ქალაქში ტრადიციად იქცეს და წინა საახალწლოდ ყოველი წლის 31 დეკემბერს გაიმართოს.